მოგესალმებით. მე ვარ ის პაციენტი, რომელიც სამეგრელოში იმყოფებოდი. ჩემზე გავრცელებული უამრავი ჭორისა და სრული ინფორმაციის გამო იძულებული გახდი ეს ვიდეო ჩამეწერა. პირველ რიგში მინდა გულწრფელი ბოდიში მოხადო ყველა იმ ხალხს, რომლებიც ჩემს გამო ხა კარანტინში იმყოფებიან. გულწრფელად ყველას ვხდი ბოდის, ვინც დანაშაულია და ჩემს დანაშაულს არა გამართლება. მაგრამ მე ეს შეგნებულად არ გამეკეთებია. მე არანაირი სიმპტომები არ გამაჩნდა. არც სიცხე, არც ხელება და არც ყელის ტკივილი. ვიყავი სრულიად ჯანმრთელი, თავის გრძნობ მშვენივრად და 28 მარტს საქმეზე წავედი ქალაქ ზუგდიდში. მიგახული ჩემ მეგობარი ზუგდიდში ოჯახში შევედი, ოჯახში დავიცავი დისტანცია, კონტაქტი ხელი ჩამორთმე რამე არ ქონია, უბრალოდ რამოდენიმე ხანი ვიყავი, სადღაც 1 საათი და მე წავედი სოფელ ლიაში. ლიაში ვიყავი ოჯახში, ერთი რამე გავატარე, შემდეგ წავედი წანეჯიხის ერთ-ერთ სოფელში ბებიაჩემის საფლავზე. იქაც კონტაქტი მქონდა ერთ ოჯახთან. დისტანციურად ყველაფერი ხელისაბუთების გარეშე. ის რომ ჩემზე ლაპარაკობენ, ვითომდაც მე რუსეთის მოქალაქე ვარ და ახალი ჩამოსული ვარ და თვითიზოლაცია არ დამეცია და გმოვიარე სამეგრელო, ეს არის ცუდი ინფორმაცია. ისეც რომ აფხაზეთიდან გადმოვედი სამეგრელოში, ესეც არის ცუდი ინფორმაცია. ისეც რომ მე ვიმყოფებოდი ჩხოროწყუს რაიონში დაბადების დღეზე, ეგ არის ცუდი ინფორმაცია. კიდევ გამოცხადეს ეს ჭორი, ვითომდაც მე ვიმყოფებოდი ეკლესიაზე წირვაზე, ესეც არ შეესაბამება სიმართლეს. და კიდევ ესეთი უამრავი ჭორი, ვითომ მოვიარე მთელი სამეგრელო და მქონდა 150 კაცთან კონტაქტი. ეგ არის სული სიცრუე. მე კონტაქტი მქონდა უშუალო. მაქსიმუმ 16 ადამიანთან. აქედან 4 ადამიანთან მქონდა ჭიდრო კონტაქტი, ანუ ეს ორი დღე ერთად გავატარეთ. და ერთ ადამიანთან ერთად სახლში ცხოვრობდი, ერთ ოთახში ერთი ბოთლი დასვავდით და ერთი ჭიქიდა. თბილისში ჩამოსვლის მერე ესენი ყველა კარანტინში მოექცნენ და წაიყვანეს ჩემთან ახლო კონტაქტი, რომელიც ყავდათ ის პირები, ეს 4 პიროვნება. შეამოწმეს COVID-19-ზე, ანუ ეს იყო კონტაქტიდან მე-9 დღე. არცერთს არ დაუდასტურდა საბედნიეროდ COVID-19 და არცერთს კარანტინში მყოფს არ აღენიშნება COVID-19-ის სიმპტომები. და კიდევ ერთი ყველაზე ცუდი რაც მოხდა, ჩვენი ინფორმაცია, ჩემი და ჩემი ყველა კონტაქტების, მათი სახელი და გვარები, მამის სახელები და მათი მისამართები გასაჯაროდა ყველა მიცის და ამ ეს ხალხი ხალხმა ანათემას გადასცა. ისედაც ცუდ დღეში ჩავარდნილი ხალხი კიდევ უფრო დაუმძიმეს სიტუაცია. ისედაც ფსიქოლოგიურად ყველამ გაიგო, ვინ იყო ეს ხალხი. ყველამ იცის მაგათ მისამართები. ხალხმა ამ ყველაფერსის არსებობს შესაბამისი ორგანოები. ყველა კონტაქტები მაგათ დადგენი, ყველამ იცის ვინ არის, ყველა შესაბამისი ზომები მიღებული აქვთ. ყველანაირი უსაფრთხოების და ყველა უსაფრთხოებაზე უსაფრთხოების ზომები. ეს ხალხი ახლა არიან ფსიქოლოგიური სტრესის ქვეშ. ანუ უამრავი ხალხი ურეკავს ახლა მაგათ და რაღაცა 1 წლის უკანდელ კონტაქტზეც ესაუბრებიან. ეგეც რამე შეიძლება. შეიძლება ხვალე თქვენ აღმოჩნდეთ მის ადგილას.
ერთხმა დაგიფალთ, მაგრამ ეს შესაძლებელია. Მინდა მადლობა მოუხადო ყველა ვეთ პერსონალს, ყველა პოლიციელს და ყველა იმ ირებს, ვინც ჩვენ კეთილდღეობაზე ზრუნავს. უგრძნესი მადლობა. უფალი ფარავდეს. ყველაფერი კარგად იქნება.